მინდა გაიფარდო. და დავათვალიერეთ, როგორ ცხოვრობენ ჯარისკაცები, რა საინტერესო იყო ძალიან, დავათვალიერეთ აღჭურვილობა და ძალიან მოგვეწონა, ძალიან დიდი ხანი გვინდოდა ამის დათვალიერება და დღეს მოგვეცა ამის საშუალება. ძალიან მომეწონა აქაური, ასე ვთქვათ, ჩვენ წესჩვეულება რაც აქვთ და ყველაფერის დისციპლინა პირველ რიგში, დაგვაყენეს წყობში და წაგვიყვანეს სხვადასხვა ადგილებზე, გვანახეს, შემოგვატარეს საკლასო ოთახი, სადაც ასწავლიან ამ ყველაფერს განვლილ გაკვეთილებს. გვანახეს სპორტ დარბაზი, სადაც ემზადებიან, ამზადებენ სხვადასხვა ჯარისკაცებს. მადლობა მინდა ჯარისკაცებს გადავუხადო, რომ ჩვენი სამშობლოსთვის იბრძვიან. ვნახეთ სამხედრო აღჭურვილობები, რაც მნიშვნელოვანია, რომ ვნახოთ და ვიცოდეთ ზოგადად მათი დანიშნულება ვნახეთ ჯარისკაცის ფორმები. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო ჯარისკაცებს, რომლებიც დგანან ქვეყნის სადარაჯოზე. გვქონდა ბევრი კითხვა და ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხები მივიღეთ ჩვენი ჯარისკაცებისგან და დიდ მადლობას ვუხდი ყველას. ვიმყოფებით მეხუთე საარტილერიო ბრიგადაში, გვყავდა სტუმრები, გავაცანით ჯარისკაცის ყოველდღიურობა, საცხოვრებელი ყაზარმა, სპორტ დარბაზი, ლაზარეთი, ასევე ვუმასპინძლეთ სასადიო საკვებით, რითაც იკვებება ყოველდღე ქართული ჯარი. დაინტერესებულები იყვნენ ქართული ჯარის ტექნიკით, აღჭურვილობით. დიდი იმედი მაქვს, რომ კმაყოფილები დარჩნენ და სურვილი ექნებათ შემოგვიერთდნენ.